ახლა კი გაგაცნობთ ახალგაზრდა ხატმწერს ხაშურიდან. ირაკლი ლიჩელმა, რომელიც უძველესი მეთოდით მუშაობს ხაშურში, საკუთარი სახელოსნო გახსნა, სადაც 70-მდე ბავშვს ასწავლის. თანამედროვე ეპოქაში ძველი ტექნოლოგიით დაწერილი ხატები. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი ხაშურიდან. Კვერცხის გული, წყალი და ძმარი ხატის წერას უძველესი მეთოდებისგან მომზადებული მასალისგან იწყებს. 31 წლის ირაკლი ლიჩელი ხაშურის მუნიციპალიტეტში ცხოვრობს და ამ ხნის მანძილზე უკვე საინტერესო ბიოგრაფია შექმნა. კვერცხი გავტეხე, კვერცხის გული და ცილა ერთმანეთისგან გავაცალკევე, მე მჭირდება ამ შემთხვევაში მხოლოდ კვერცხის გული. შემდეგ კვერცხის გულს მოვაცილე თავისი აპკი, აი აქ მაქვს ჩასმული კვერცხის გული, ეხლა უნდა დავამატო ძმარი, აი კვერცხის ნაჭუჭის ნახევარი დოზა, აი ერთ ამაში ჩავასხავ ძმარს და შემდეგ ემატება ამას ორი დოზა წყალი და უკვე ეს გამოდის ემულსია, რომლითაც ვაზავებ ბუნებრივი პიგმენტური შემცველობის ფერებს. ეს არის უძველესი ტექნოლოგია, მას ჰქვია კვერცხის გულის ტემპერა და ფაქტიურად ჩვენი წინაპრები, ანუ ხაწერის დასაბამიდან იყენებდნენ იგივე ტექნოლოგიას და ჩვენც თანამედროვე ხაწერები ვცდილობთ, რომ რაღაც არ მოვიგონოთ ესე იგი ახალი რამე და იგივე ფესვებს დაუბრუნდეთ და ამ მიმართულებით ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ეს არის გარანტია, რომ ჩვენი შესრულებული ხატები გაძლებს ძალიან დიდი ხანი. ბევრი წლები კი არა და საუკუნეებიც გაძლებს, იმიტომ რომ აი ჩვენ ხო გვაქვს მაგალითები შუა საუკუნეების ხატრობა, თქვა ტყინწვისის, ატენის, ხო? აი თითქმის იგივე ბუნებრივად არის შემორჩენილი ის ფერები. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ იგივე ტექნოლოგიით ვიმუშაოთ. ეხლა ჩემი გამზადებული ემულსიით მოვზილა ფერებს, რომელიც მე მჭირდება მარიამ მაგდალენის ხატის თავსაბურავის დასაფერად. საკუთარ თავში ხატვის ნიჭი ჯერ კიდევ ბავშვობაში აღმოაჩინა და ამბობს, რომ ამ მხრივ კლასში ყველასგან გამოირჩეოდა. მას შემდეგ, რაც სასულიერო საკითხებით დაინტერესდა და შესწავლა დაიწყო, აღმოჩნდა, რომ არსებობდა სასწავლებელი, სადაც ხატწერას შეისწავლიდა. ბევრი არ უფიქრია და სკოლის დამთავრების შემდეგ სწორედ აღნიშნული მიმართულებით გააგრძელა სწავლა. დავამთავრე ხაშურის მეექვსე სკოლა და ამ სკოლის პერიოდში ძალიან მიყვარდა ხატვა, მაგრამ აქ არ იყო ესეთი ხატვის სკოლა ხაშურში და მიეწოდა ხოლმე ესე სამოყვარულო დონეზე ხატვა, რეულის უკანა ფურცლებზე ხატავდი, ან გასართობად, მაგრამ რაღაცნაირად აშკარად სხვა მეგობრებზე უკვე გამომდიოდა, ამას გზოვდი, მასწავლებლებიც აღნიშნავდნენ, ბავშვებიც ხოდნენ ხოლმე, რომ რაღაცა დამიხატე და ანუ მივხვდი, რომ რაღაცა ჩემში იყო ეს ნიჭი. ამიტომ მე დავიწყე ფიქრი, რომ რაღაცნაირად ჩემი მომავალი დამეკავშირებინა მხატვრობასთან, მაგრამ ესე იგი უკვე სკოლის ბოლო პერიოდში, ბოლო კლასში დავიწყე ეკლესიაში სიარული მოძღვარი ავიყვანე და ეკლესიურ ცხოვრებიდან გამომდინარე უკვე რაღაცა ამ მიმართულებით დავინტერესდი. შემდეგ გავარკვი, რომ თურმე ყოფილა ესეთი სასწავლებელი სასულიერო აკადემიაში, ხაწერის ფაკულტეტი და უკვე მოვიკვლია ინფორმაცია, ჩავაბარე ამ უნივერსიტეტში და უკვე პირველი ლექციაზე, რომ შევედი ხაწერის ლექციაზე, აი რაღაცნაირად ჩემში ისეთი ესე იგი ფერისვალება მოხდა, თუ მანამდე რაღაცნაირად ვეჭობდი, მინდოდა თუ არა ეს პროფესია, უკვე გაქარწლა ყველაფერი და მივხვდი, რომ მე მინდოდა, მე უნდა გამხდარიყავი ხატმწერი, ანუ რა შრომაც არ უნდა დამჭირეოდა ამისთვის. ირაკლი ლიჩელმა პირველი ხატი დამოუკიდებლად ჯერ კიდევ სასწავლებლის დასრულებამდე დაწერა. ამბობს, რომ ეს საქმე ძალიან მოსწონს და სხვა პროფესიის შესწავლაზე აღარ უფიქრია. იღებს შეკვეთებს და ახლა ახალი ბანას და ადრისთვის აღდგომის ხატს წერს. ეს ხატი არის ხაშურში ზემოსერის ტერიტორიაზე შენდება ახალი ტაძარი, ესე ქვია ახალი ბანა. იმ ახალი ტაძრისთვის კეთდება ეს ხაშურის და სურამისა და ხაშურის ეპისკოპოს მეუფე სიმეონის ლოცვა-კურთხევით. ეს აღდგომის სახელობის ტაძარი იქნება და აღდგომის ხატი არის ცენტრალური სცენა და შემდეგ არის უკვე სცენები, სხვადასხვა სახარებისეული სცენებია, ხო? აი, თქვათ, მირქმის დღესასწაულია, ბზობის, სამების,
ამაღლები საიდუმლოსერობის და ასე შემდეგ. ანუ ამაზე საკმაოდ დიდი ხანი რაც მუშაობ, იმიტომ რომ იმდენად დატვირთული კომპოზიციები არის, რომ ეს საკმაოდ შრომატევადია, ამიტომ დაახლოებით ალბათ 6 თვე იქნება, რაც ამ ხაზე მუშაობ და ჯერ კიდე არ არის დასრულებული, დაახლოებით ალბათ 2-3 კვირის სამუშაო კიდე არის. ახალგაზრდა ხატმწერს ახლა საკუთარი სახელოსნო აქვს. იგი პროფესიას ახალგაზრდებს უზიარებს და უკვე 70-მდე მოსწავლე ყავს. ირაკლი ლიჩელი ამბობს, რომ ხატმწერის შესწავლის კუთხით ადგილობრივი ბავშვების დაინტერესება ძალიან დიდია. უკვე 2 წლიანი სამუშაო გამოცდილების შემდეგ გადაწყვიტე, რომ დაბრუნებულიყავი ჩემ მშობლიურ ქალაქ ხაშურში და აი ეს ცოდნის ნაკლებობა, რაც მე დამაკლა, თქვათ, სკოლის პერიოდში, რომ არ იყო აქ საშუალება, რომ სადმე შევსულიყავი და ხატვა მესწავლა სრულფასოვნად, ანუ მინდოდა, რომ ეს ჩემ მომავალთაობას აღარ განეცადა და შემეკვნა ხანწერისა და ხატვის სკოლა, სადაც უკვე ის ბავშვები მოვიდოდნენ ჩემთან, ვისაც ხატვა უყვარს, აინტერესებს. და მე უკვე მათ სამომავლო განვითარებაში დავხმარებოდი. ხატვის მასწავლებელიც ავიყვანე, ჩემი კოლეგა, და გავფართოვდით ახლა. აი თავიდან 2012 წელს რომ ყავდა 6 მოსწავლე, დღეს ჩვენ სკოლაში უკვე 65 მოსწავლე სწავლობს და ახლა ხაშურის სკოლაში აი ვისაც ვეუბნები ხოლმე თბილისში ჩემ კოლეგებს, მეგობრებს, ყველას უკვირს, იმიტომ რომ ხაშური პატარა ქალაქია და ნუ ახლა 65-ის მოსწავლე, ეს საკმაოდ ისეთი კარგი ციფრი არის. ახლა ირაკლის ახალი ოცნება აქვს. გახსნას დიდი სამხატვრო სკოლა ხაშურში და ხატწერა რაც შეიძლება ბევრ ბავშვს ასწავლოს.